კოკო, რა ქვია იმ თოჯინას ელონე მინდიაშვილი რომ ქვია? გაღიდა. ძალიან ძვირი. მხოლოდ ორი ვიდეო აქვს და იმითი აგროვებს გამოწერებს. თუმცა ეხლა აღარ აქვს. ყველა ვიდეოზე თითქმის წერს, რომ მე შენი აღარ გამოვიწერე, შენც გამოიწერე რა ჩემი. თავს აცოდებს ხალხს. სწორედ ასე ყავს, კიდევ შეთავს. კიდევ მინდა ამ აქ გავაკრიტიკო. გიორგი. გიორგი, 10,000 რაღაც გამომწერი. მაგრამ ეს ჯობია გვერდზე გავწოდოთ, მაგი ჯერ არ გვეყიბია, ეგ თოჯინა ჯერ არ გვყავს. მაგრამ მინდა რომ იყიდოთ. ბევრ არ შენი კომენტარი Hello it's Nia around the world. ანიკო არა, თითქმის ყველგან დაბოდიელებ შენი ცუდი კომენტარებით. რისთვის შექმენი არხი ცუდი კომენტარების დასაწერად? თუ კი ვიდეოები გინდა დადე ვიდეოები, მაგრამ ყველას გაკრიტიკებ. თუ კი ვინმეს ნახავ რომ შენი აზრი აქვს და მისი არხი მოწონს ან არ მოწონს, ვიდეოების გარეშე ამდენი მოწონება, ელენე? ვაუ, ძალიან სასაცილო ხარ. 145? როგორ? აუ, გვასწავლე რა და ხალხს უწერ, გამოიწერეთ ჩემი არხი, მე უკვე გამოვიწერეო. არა, სულაც არ აქვს გამოწერილი. მე ვიცი ყველა შენს შესახებ ყველაფერი. იცი რა? ხალხს როგორ ემატება? რატომ არ ემატება აბა გამომწერები? თუ დანარჩენს დაუშვათ სალისალოს. ხო, გელგა გეიმერს. რატომ არ ემატება ამდენი გამომწერი ყოველდღე, რადგან თქვენ საზიზღარი ხალხი ხართ და შეთავთ. ვიცი ელენე კიდევ მე შენს შესახებ რა ვიცი? მე შენი ცხოვრების შესახებ ყველაფერი. დიახ, მაგ iPhone 4S-ში, რომელსაც ახლა მაგას ამ ვიდეოს უყურებ, გვერდზე გადადევი და კარგად დაფიქრდი. ეგ iPhone 4, ამა მაგ iPhone 4S-ში კიდევ სმაილიკები დასვი, ოღონდ ცოტა გამოწყენილი, იმიტომ რომ შენი ცხოვრების შესახებ ვიღაცამ ყველაფერი შეიტყო, საიდან? არა, ჩვენ თქვენ არ გაშინებთ, ჩვენ ვართ სიმართლე TV. საერთოდ არ მაინტერესებს შენი ცხოვრება, მაგრამ რა ვქნა, ასეთი ვარ, უბრალოდ ჩიტმა ამბავი მომიტანა. ჩიტმა ამბავი მომიტანა. ერთი გასწროლით უკვე ორი კურდღელი მოკრული მყავს. მაგრამ აქედან ერთი კურდღელი არ აღმოჩნდა, ერთი ცალი მელია ყოფილა. მელია კი შენა ხარ. ეს შენ ხარ. ერთი გასროლით მელია და კურდღელი ერთად. ძალიან კარგი შედეგია. საიდან ვარკვევ? მე ყველაფერი ვიცი. საიდან? რადგან მე სიმართლე TV. ო, საიდან? გეტყოდი, მაგრამ მერე რა მხიარულება გამოვა. იცოდე, არავინ არ გაშინებს შენ და არც არავინ უკან დაყვება. არც ვცდილობ გითვალთვალოთ. იცით არ ვიცი სად ცხოვრობ. არ გვაინტერესებს შენი არხი საერთოდ, მაგრამ ჩვენ სიმართლე TV ვართ და ვამბობთ სიმართლეს. ახლა კი უნდა გავიქცე გოგო. აბა კარგად ბრძანდებოდე, გადადევი შენი ტელეფონი გვერდზე, შენც გამომიარე, ყავა დავლიოთ ერთად, ვისამართებ სივრცე. უნდა გავიქცე მე სხვა იუთუბერების კომენტარებში უნდა შევამოწმო ხალხი ვისა და ეს ყველაფერი უნდა გადმოვატრიალო თუ რა როგორ ხდება. აბა კარგად, პკ, პაკა. იქსი მაქსი მაკა.